ბავშვებო, გამარჯობა. მე ვარ სალომე გესამია. მე ლიზი შენგელარია. ეს არის გადაცემა პატარა ძარეულები. დღეს ჩვენ დავამზადებთ ბუტერბროდებს, იღბლიან ჭიამაიებს. ამასათვის გვჭირდება ური, ზეთის ხილი, მწვანილი პომიდორი, სალათის ფურცელი, გახიხილი ყველი, მაიონეზისგან დამზადებული უგემრიელესი სოუსი. მოდი დავიწყოთ, დავიწყოთ. ნიშნავს იღბლიანი ჭიამაი. მოდი ლიზი. აი ამას ნიშნავს იღბლიანი ჭიამაი. ეს არის მოსიწვევი ბანკი, რითაც შეგიძლიათ მოხვიდეთ ტევეთოლიას ოფისში და უყუროთ კინოფილმს დიდ ეკრანზე. წავიდეთ და დავარიგოთ ჭიამაი. ეს იღბლიანი ჭიამაიებია. ესეთ. დიდი მადლობა. კარგი შეხედულება და დავაგემოვნებთ. დიდი მადლობა ბავშვებო. დიდი მადლობა. გამარჯოს პატარა ბავშვებს. ქალაქ ფოთის პატარა ბავშვებს გამარჯოს და საქართველოს ბავშვებს გამარჯოს. მადლობა. აი მოიმიღეთ. გაიხარეთ. აკადო ხედა ვაკანსა და დავაგემოვნებთ. დიანი ბილეთი. აკან იქნება ნაღბა. აა რას არის? აბა ავიღეს მე. ო, და გაიყოფილა. ნინო სადუნო უყუროთ ბავშვებო. ტევეთოლია სტუდიაში. მოგესალმებით, ეს პატარა მზარეულების ბუტერბროდებია. გახსოვდეთ, რომ ეს იღბლიანი ჭიამაიებია. მოგესალმებით, ეს ჩვენს მიერ დამზადებული ბუტერბროდებია. მირთვით და აქ არის იღბლიანი ჭიამაი. მადლობა დიდი, მადლობა. კარგად იყავით. მადლობა. შეგიძლიათ მოხვიდეთ ტევეთოლიას ოფისში და დიდ ეკრანზე უყუროთ კინოფილმს. მადლობა. გამარჯობათ. ეს ჩვენს მიერ დამზადებული ბუტერბროდებია მირთვით და აქ არის იღბლიანი ჭიამაი. მადლობა. მამიკა, აი რა მოგვა? აქ არის იღბლიანი ჭიამაი. გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები. შეგიძლიათ მოხვიდეთ ტევეთოლიას ოფისში და დიდ ეკრანზე უყუროთ კინოფილმს. დიდი მადლობა. ნახვამდის. შენ ბილეთი? მე გამოართ შენ კიდე. ჩამო ველოსიპედი. მადლობა. ნაგრაის ბილეთი. შეგიძლიათ მოხვიდეთ ტევეთოლიას ოფისში და დიდ ეკრანზე უყუროთ კინოფილმს. კითხობა და ჩემსავით ნაჭამი შევეკეთე. ცვალი, გენაცვალე. სულ ბევრი გეკეთებინოთ, ბებო. გაიხარე, ჩემო კარგი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. აკა კომენე ბილეთი. აბა უნდა ფოტოფორიას ოფისი. შესანიშნავია, თქვენ თოლიას გოგონები ხართ? დიახ, წარმატებები ქონოდეთ სულ მოდა. დიდი მადლობა. ორი წელი დაქვს, სალო რა? შევჭამ? ნახვამდის. ნახვამდის.